გამარჯობა, საქართველო. გიზა უჯარმელი ამერიკის შეერთებული შტატებიდან. 20 აპრილი, როგორც იქნა, მზემ გამოანათა ჩრდილოეთ ამერიკაშიც. თვალ აღდგომის კვირადღეა. და ნუ ძალიან ესეთ იშვიათ შემთხვევებში ამერიკაც ისვენებს ხოლმე. და ის უბრალოდ აი ამის გამო, რომ ამერიკაშიც შედარებით სიწყნარეა, მე და ჩემს ოჯახს მოგვეცა საშუალება, რომ ჩვენი სახლის წინ უბრალოდ მოვკალათდეთ და მზის ხივები მივიღოთ. აი ლენა მიირთმევს cheesecakes. ლენა, enjoy the spring day. გაზაფხული ჩვენს ქალაქში. გამოიფინა ხალხი ცხოველებით, ველოსიპედებით და ყველა იმუხტება მზის ხივებით. ეს სალომე შარშან ველოსიპედზე სეირნობა ისწავლა. აი ასე ჩვენთან ერთად სეირნობს ჩვენ ფეხით სალომე ველოსიპედით. ისე მოგვენატრა გაზაფხული, რომ მე და ლენა ახლა საუბრობდით, თუ როგორ ძალიან გვინდა ევროპაში დაბრუნება. სალომე, ხილათ ხო? ნაყინის დროც მოვიდა. ეს ჩვენი პირველი ნაყინია წელს. First ice cream this year. ჩვენს ქალაქში ძალზედ ბევრი ეკლესიებია. არც ერთ ქვეყანაში არ მინახია რელიგიის იმდენი მიმართულება და განშტოება, როგორც ამერიკის შეერთებულ შტატებში. რა თქმა უნდა, როდესაც ამ შენობას უყურებ, მახსენდება ნოტრდამი. ნუ ნოტრდამამდე ძალიან ბევრი სჭირდება კიდევ, მაგრამ ხვდებით ალბათ, რომ გავლენა და არქიტექტურული სტილი იგივეა, როგორც ნოტრდამში. ანუ ნოტრდამის ეკლესიამ მისცა ძალიან ბევრ სხვა ეკლესიას განვითარების ვექტორი. როდესაც ეს ტრაგიკული ხანძარი პარიზში მოხდა, ეს უბრალოდ საფრანგეთის პრობლემაა და ტრაგედია არ იყო, ეს ყოფილი მსოფლიოს ტრაგედია. ეს არის განძი კაცობრიობის და ეს ტკივილი ზუსტად ამიტომ ყოველმა ჩვენთაგანმა ერთნაირად მძიმედ განვიცადეთ. 24 საათში შეგროვდა ძალიან დიდი თანხა იმისათვის, რომ რესტავრირება გაეკეთებინათ. ამასთან ერთად იყო ნეგატიური გამოთქმები იმის შესახებ, ამ თანხით შეიძლებოდა მშიურების და გაჭირვებულების დახმარება. რა თქმა უნდა, შემოკარგებო, ბევრი რაღაცის გაკეთება შეიძლება ფულით, ბევრი ადამიანის დახმარება, მაგრამ აბსოლუტურად ვეთანხმები იმას, რომ ნოტრდამი უნდა აღსდგეს. და ეს არის ძალიან მისასალმებელი, რომ ამდენმა ადამიანმა გაიღო თანხა ამ ბრწყინვალე არქიტექტურული და რელიგიური ძეგლის აღსადგენად. ჩვენ ყველას გვეკუთვნის ნოტრდამიც, სვეტი ცხოველიც, მეტეხიც, ვარძიაც. ეს მარტო ქართველი ხალხის ან ფრანგი ხალხის ისტორიული ძეგლები არ არის, ეს არის მსოფლიო ისტორიული ძეგლები. როდესაც ერთი რომელიმე ერის მიერ შექმნილი ნაგებობა ცდება უკვე ამ ქვეყნის საზღურებს მიზიდულობით, მნიშვნელობით, სიმბოლიკით, ისტორიით და უკვე მსოფლიოს საგანძური ხდება. აი ამიტომ განვიცადეთ ჩვენ ყველამ ნოტრდამის ტრაგედია და დარწმუნებული ვარ, ღმერთმა დაგვიფაროს საქართველოში, რომ ასეთი რამე მომხდარიყო რომელიმე მნიშვნელოვან ობიექტზე. ფრანგი და ინგლისელიც და ამერიკელიც ზუსტად ასე გაიზიარებდა ჩვენს ტრაგედიას. ღმერთის იმედით კარგად ვართ და მეორე მხრიდან თუ შევხედავთ ამ ყველაფერს, ჩვენ რა პრობლემები არ გვაკლია კიდევ ახლა ასეთი პრობლემები, რომ გამოგვიგზავნოს ღმერთმა. ამიტომ მადლობა ღმერთს, ჩვენი ეკლესიები მწყობრშია, ღმერთის კალთა საქართველოს აიმედოთ აქვს გადმოქარებული. საბავშვო ბაღი, სადაც პირველად სულთავიდან სალომე მივიყვანეთ, 11 წლის ხდება გოგო ორ კვირაში. ნუ იყო ის დადებითი მომენტი, რომ ეს საბავშვო ბაღი ძალიან ახლოა ჩვენ სახლთან და ძალიან ხელსაყრელი იყო. ამ საბავშვო ბაღის შემდეგ უკვე მონტესორის საბავშვო ბაღში
მივიყვანეთ ჩვენი გოგო. Seirnobisas auxiliblat cheuli tkhome chwens mezobles. Benoa, bonjour mon ami. Très bien. How are you? I like your beard. It's good. So sorry for Notre Dame. Yeah. Really sorry. But it will be Yes, absolutely. We'll rebuild it maybe 10 times so. Oh, absolutely. It will be maybe even nicer. Yeah. Yeah. Probably That's it will a spirit. Be. Yes. But it's tough. But yeah, I don't know if they have enough money. It's a shock. Internet წყნარი დღია ჩვენთვის, რომ გადავწყვიტეთ გამოსეირნება მდინარის პირას. Და აი ხედავთ, იქ it shores თებზე, ну, ახლა თასაც ვერ დაუძახებ ამ ყველაფერს, მაგრამ გორაზე, სათხილამურო გორაზე ჯერ კიდევ არის თოვლი. ეს ხდება 20 აპრილს. მიმუხტებით მზით, სალომე ველოსიპედით გამოვიდა და ვცდილობთ რაც შეიძლება ვისიამოვნოთ მზით, რომელიც ასე გვჭირდება ჩვენ.